გიორგი აბაშიშვილი პრეზიდენტის ადმინისტრაციის უფროსი არის ჩვენი პირველი სტუმარი. ბატონ გიორგის მივესალმები. პრეზიდენტს დღეს შეახსენეს პარლამენტიდან, რომ ის კანონმდებელი არ არის. მისი ეს სურვილი ცვლილებები, საკონსტიტუციო ცვლილებებში შესატანი ცვლილებების პროექტი მომზადებული იყო გარკვეულწილად აი ამ საკანონმდებლო საქმიანობაში შეჭრის მცდელობა. როგორ აღიქვით თქვენ გამოხმაურებები პარლამენტიდან? ეს იყო პრეზიდენტის შეიძლება ვთქვათ, რომ აი ამ ნაწილში საკონსტიტუციო ცვლილებების ნაწილში ბოლო ცდელობა მიეღწია კონსენსუსისთვის პოლიტიკურ სპექტრს შორის. ეს იყო პრეზიდენტის ბოლო ცდელობა ქართული ოცნება არ დაემსგავსოს ავტორიტარულ რეჟიმს და არ მიიღოს ავტორიტარული გადაწყვეტილება ერთის ხილოდაც ისაუბრობს დემოკრატიულ პროცესზე და ასეთი ტიპის ცდელობა პრეზიდენტს ჰქონდა მთელი ამ 8-9 თვის განმავლობაში, როდესაც მიმდინარეობდა საუბარი საკონსტიტუციო კომისიაზე, რეალურად ნახეთ ეს კომისია რაც იყო, ეხლა ძალიან მცირე შანსი არის დარჩენილი თანხმობის. პრეზიდენტი ამ მცირე შანსსაც ასე ვთქვათ ეჭიდება მაქსიმალურად, რომ ეს თანხმობა შედგეს და დემოკრატიული იმიჯი ქვეყნის გადარჩეს, მათ შორის ჩვენ საერთაშორისო პარტნიორების თვალში და სწორედ ეს შესაძლებლობაა, რაც ახლა უნდა გამოვიყენოთ და ვთქვათ ამ შესაძლებლობას მაქსიმალურად ყველამ უნდა შეხედოს, ასე ვთქვათ, როგორც გზას თანამშრომლობისკენ და არა კონფრონტაციისკენ. ეხლა მესმის გარკვეულწილად ეხლა ადამიანებმა რომ იმათ პრაქტიკულად საკუთარი პუნქტების ძალაუფლება გამოიყენეს, ასე ვთქვათ, ავტორიტარული მეთოდებით ბრძოლაში, როდესაც პრაქტიკულად ერთპარტიულად მიიღეს კონსტიტუცია ორი მოსმენით, ეხლა საუბარი თანხმობაზე უჭირთ, იმიტომ რომ თანხმობა მათთვის უცხოა, ვთქვათ, მაგრამ მიუხედავად ამისა, ეხლა ყველას კარგად დაფიქრება მართებს, გამომდინარე იქიდან, რომ ძალიან ცოტა დროა დარჩენილი, რეალურად დოკუმენტი, რომელიც შემუშავდა პოლიტიკური პარტიების თანხმობით, პრეზიდენტის ინიციატივით, ეს ეყრდნობა ასევე, უკვე კომპრომისულია, ვინაიდან ეს ეყრდნობა უმრავლესობის მიერ ორი მოსმენით მიღებულ კონსტიტუციას, ანუ თავისთავად კომპრომისი უკვე დაშვებულია აქ და არის რამოდენიმე ძირითადი საკითხი, რომელიც მნიშვნელოვანია, რომ საერთო კონსენსუსისთვის ამას დაემატოს. ცხადია, ცალკე რომ შემუშავებული იყო ეს კონსტიტუცია, რაც ორი მოსმენით მიღებული იქნა, საკმაოდ ცუდი ვერსია, ამას დარწმუნებული ვარ, არც პრეზიდენტის გუნდში და არც თქვათ ოპოზიციური პარტიები ამას ესე არ დაწერდნენ, მაგრამ არა უშავს, რადგან ვართ ახლა აქამდე მოსულები, დავეყრდნოთ ამ მეორე მოსმენით მიღებულ დოკუმენტს, დაუშვათ ეს კომპრომისი და გავითვალისწინოთ აი ეს ძირითადი საკითხები, რომელიც აქ არის. ბატონ გიორგი, მეჩვენება რომ ვალსადებთ უმრავლესობას იმის აღნიშნით, რომ ეს მათ მიერ შემუშავებულ პროექტს დაეყრდნო. აბა სხვა რა ახალ პროექტს ხომ არ უმრავლესობა ხომ სხვა ლეგიტიმაცია გააჩნია, გასაგებია და ის მაგალითად თუნდაც თავისუფალ საქართველოსთან ან ახალ მემარჯვენეებთან ან სხვებთან ერთად დაწერილ დოკუმენტს იმ ალტერნატივად ვერ გამოიყვანდით, როგორც ხარვეზებით ძალიან სერიოზულით, მაგრამ რათვიანი პროცესის ნამუშევარია. ეკაბესელი ამბობს, რომ ეს სამ დღეში შექმნილი პროექტი აი ამ რათვიანის ალტერნატივად ვერ გამოდგებაო. ამაზე რა სიტყვით? ანუ გასაგებია რომ ორი მოსმენით მიღებულ პროექტს დაეყრდენით, ეს ასეც იყო თავში ნათქვამი. აი შესაბამისად, ნახეთ, თქვენ თვითონ უპასუხეთ თქვენს კითხვას, რომ ეს არანაირად და ზოგიერთების კითხვას ალტერნატივაა თუ არა ზოგიერთების შეფასებას, ვერანაირი ალტერნატივა ეს წინადადება არ შეიძლება იყოს, ვინაიდან ეს ეყრდნობა უკვე მეორე მოსმენით მიღებულ კონსტიტუციას და არის მისი დამატებების საერთო კონსენსუსურ საკითხებთან დაკავშირებით. ალტერნატივა არის, ნიშნავს, მინდა განუმარტო, ვინც ალტერნატივის განმარტება არის, რომ ალტერნატივა ნიშნავს სრულიად ახალ ვერსიას, ხომ? ალტერნატივა იქნებოდა თავიდან ბოლომდე ახალი ვერსიის შექმნა. კონსენსუსი ნიშნავს ამ შემთხვევაში, რომ რაღაცას ვეყრდნობი, რაღაცის დამატებით და ასე ვთქვათ. აი ეს მუხლები იყო სწორედ ბატონ გიორგი, სადაო თორემ კონსტიტუციის დანარჩენ პუნქტებზე იმ პარტიებსაც არ ქონდათ პრეტენზია, არც კომისიის წევრებს, ანუ ყველაზე სადაო მუხლებზია საუბარი. არა მხოლოდ ეს მუხლები.
არა მხოლოდ ეს მუხლები, თქვენ ალბათ კარგად გახსოვთ, რომ სხვა ბევრი სადაო მუხლი იყო, მაგრამ და ამ შემთხვევაში პოლიტიკურ პარტიებსაც ძალიან განსხვავებული შეხედულება ჰქონდა. წარმოგიდგენთ, ხა რამდენი შეხედულება, რამდენი განსხვავებული შეხედულება შეიძლება ჰქონოდა 20 პოლიტიკური პარტიის წარმომადგენელს. Რამდენი განსხვავებული შეხედულება შეიძლება ყოფილიყო პრეზიდენტის ადმინისტრაციის მხრიდან დაფიქსირებული, მაგრამ კონსენსუსის სწორედ ეს არის, როდესაც მიუხედავად განსხვავებული შეხედულებებისა, შეგიძლია მოძებნო საერთო ღერძი საკითხები, რაღაცა დათმო, მხოლოდ იმიტომ, რომ შედგეს კონსენსუსი. ეს დათმობა შედგა. ანუ მუდმივი პროპაგანდა იმასთან დაკავშირებით, რომ ქართველებს კომპრომისი არ შეუძლიათ, მე ვფიქრობ, განწირული ასე ვთქვათ, წარუმატებლობისთვის ეს პროპაგანდა, კონსენსუსი შესაძლებელია, აი ამის მაგალითი იყო სწორედ თუნდაც ეს შეთანხმება, რომელიც შედგა და ეხლა ქართულ ოცნებას აქვს რეალურად მარტივი ალტერნატივა. ან მიიღოს ერთი პარტიის დოკუმენტი, ანუ ქართული ოცნების კონსტიტუცია, ან მიიღოს კონსტიტუცია კონსენსუსის საფუძველზე. ეხლა რომელიც ექნება უფრო ფართო ლეგიტიმაცია, მე მგონი ამ კითხვის დასმასაც კი აზრი არ აქვს, იმიტომ რომ პასუხი ნათელია საერთო კონსენსუსით მიღებულ კონსტიტუციას თუ ერთი პარტიის მიერ მიღებულ კონსტიტუციას. ეხლა ეს არის შესაძლებლობა, რომელიც უნდა გამოვიყენოთ, რა თქმა უნდა, შეგვიძლია რომ გავაგრძელოთ 8-9 თვიანი პრაქტიკა და ასე ვთქვათ, ვაკრიტიკოთ ეხლა პრეზიდენტის ყველა მოქმედება, რომელიც კი შეიძლება იყოს, მაგრამ მოდით ეხლა ერთხელ მაინც ხომ შეიძლება ამ პერიოდის განმავლობაში რომ საღად შევხედოთ რეალობას, რეალობა შევაფასოთ პოლიტიკური გამჭრიახობით, რეალობა შევაფასოთ არა ვთქვათ პულტებზე ყურებით, არამედ დემოკრატიაზე ფიქრით. პულტების ძალაუფლება შევცვალოთ ხალხის ძალაუფლებით. რატომ უწოდებთ ამ პროცესს კონსენსუსს? ოპოზიციას არ ქონდა პრობლემა, ისინი უთქვენოდაც, ანუ შეთანხმებული იყვნენ 4 მთავარ საკითხზე. ანუ, როდესაც კობახიძე შეხვდა ოპოზიციის სრული შემადგენლობა, იქ იყო საუბარი, რომ მათ 4 პუნქტიანი, ესე ვთქვათ, მოთხოვნები აქვთ. ანუ არ ყოფილა დიდი წინააღმდეგობა, რაღაც იყო შეიძლება 100 სხვადასხვაობა, მაგრამ ისინი იყვნენ მაინც ჩამოყალიბებულნი 4 პუნქტზე. და ხომ არ ფიქრობთ, რომ ადმინისტრაციის ჩართულობით ამ პროცესში გაიზარდა შესაძლებელი პუნქტების ჩამონათვალი, იმიტომ რომ იქ დაემატა უსაფრთხოების საკითხები, დაემატა უშიშროების საბჭოს თემა, სასამართლო სისტემის რეფორმა, ანუ გაიზარდა შესაძლებელი საკითხების ნუსხა. ამან ხომ არ შეამცირა, ეს ხომ არ შეამცირებს უმრავლესობის მხრიდან რაღაც მზაობას, რომ კონსენსუსი იყოს, ანუ რაც მეტია შესათანხმებელი, იქ ალბათ რესურსი მცირეა. ერთი ესეთი მარტივი კითხვა მაქვს, რა ის 4 საკითხი ანუ შეთანხმებული იყო და ეხლა თუ 2 საკითხი დაემატა, ამას მეკითხებით, ეხლა არა, მე რა გიორგი, მე გეკითხებით, რომ კონსენსუსის და დიალოგის მცდელობა ხომ არ ამცირებს ამ რესურსს საკითხების ჩამონათვალის გაზრდა. აი ამას გეკითხებით. კონსენსუსი და კონსენსუსი საკითხების ჩამონათვალის რაც უფრო ფართო საკითხებზეა კონსენსუსი, ხა სერიოზულად ვსაუბრობთ იმაზე, რომ ეს თქვა ჩანსებს ამცირებს, ეს ჩანსებს ზრდის, ცხადია იმისა, რომ უკეთესი დოკუმენტი მივიღოთ, ხომ? ეს ამ შესაძლებლობებს ხოლო ზრდის, თორემ რეალურად რომ ვინმე სურვილი ჰქონოდა, თქვა ამ პროცესში ჩართულობით, მათ შორის ქართულ ოცნებას, რა თქმა უნდა, შეეძლოთ თუნდაც ამ შეხვედრებში მონაწილეობა, სხვათა შორის მე ძალიან კარგად მახსოვს, რომ თქვენი ეთერით შევთავაზე ქართულ ოცნების წარმომადგენლებს ამ შეხვედრებში მონაწილეობა, მათ შეეძლოთ მონაწილეობა მიიღოთ ამ შეხვედრებში და კონსენსუსის საკითხები შეიძლება ყოფილიყო არა 6, არამედ 12, ან არა 6, არამედ 3, ხომ? იმიტომ რომ აქაც დაახლოებით თქვა გავს ტიპის ციფრები ტრიალებდა ყოველთვის დასაწყისში და მე გარკვეულ საკითხებზე თანხმდები, ხომ? თუ ქართული ოცნებაც იქნებოდა ჩართული ამ პროცესში, შესაძლებელია აქ სრულად სხვა ციფრები ყოფილიყო სრულად ასე ვთქვათ. კარგი. ბატონ გიორგი, რა იმედი გაქვთ რომ ამ დოკუმენტს, მაგრამ როდესაც საუბარი უკაცრავად დავასრულებ, ხომ მკითხეთ არა? ხო და როდესაც საუბრობ თქვა ამ შემთხვევაში, როდესაც საუბრობთ არა ამ შემთხვევაში ჩვენ კონსენსუსის რესურსზე. კონსენსუსის რესურსი პირველ რიგში უნდა გამომდინარეობდეს კონსენსუსის სურვილიდან. კონსენსუსის სურვილი თუ არსებობს, ეხლაც მზად ვართ ამ წუთას 1 საათის შემდგომ ხვალ მესამე მოსმენით მიღებამდე ნებისმიერ დროს აი დოკუმენტი, აი კონსენსუსური საკითხები, მოდით დავილაპარაკოთ, ხომ? სად არის ამ შემთხვევაში შემოხდრი გზა? ნუ კი ვილანძღებით, ასე ვთქვათ, ამ შემთხვევაში, ხომ? ნუ ვის რა შეაინტერესებს ეს ლანძღვა, მაგრამ მაინც უხერხული მოსასმენია საუბარი იმაზე, რომ შეთანხმება არ შეგვიძლია. შეგვიძლია შეთანხმება. მოდით აბა ეხლა ვცადოთ და კიდევ ერთხელ ვაჩვენოთ ფართო კონსენსუსი მთელ მსოფლიოს. გადავარჩინოთ საქართველოს იმიჯი ამ შემთხვევაში, როგორც ქვეყნის იმიჯი, რომელიც კონსტიტუციას ეხლა 21 საუკუნეში იღებს, როგორც მიღება ხდებოდა კონსტიტუციის 4 ჯერ საბჭოთა კავშირის დროს.
ბატონ გიორგი, გაქვთ იმედი, რომ გაითვალისწინებს, რაც უფრო ფართოა საკითხებიო, თქვენ ამბობთ, უფრო კარგ დოკუმენტს მივიღებთო, გეთანხმებით ამ ლოგიკაში, მაგრამ რაც უფრო ცოტაზე არ თანხმდებიან, ამის თქმა მინდა და ბევრზე დათანხმდებიან, ანუ ამ ლოგიკით რა შანსია, რომ თქვენს მიერ ცვლილებების პროექტში შესატანი ცვლილებების პროექტი რამე დღის სინათლეს იხილავს იმ გაგებით, რომ ის სადმე იქნება ასახული. აქ არის ძალიან მარტივი ფორმულა, რაც უფრო ნაკლებად იფიქრებს ქართული ოცნება, ასე ვთქვათ, და რაც უფრო ნაკლებად დაეყრდნობა იმ შეხედულებებს, რომელიც ქონდა წინა ხელისუფლებას, ნაციონალურ მოძრაობას, რაც უფრო ნაკლებად დაეყრდნობა ქართული ოცნება ქართული ოცნების იმ წევრებს, რომლებიც ნაციონალურ მოძრაობაში იყვნენ მანამდე აღორძინებასა და მოქალაქეთა კავშირში იყვნენ გულისხმობ მაჟორიტარების ერთით ნაწილს, რაც უფრო ნაკლებად დაეყრდნობა, ასე ვთქვათ, მათ მართლაც და პირდაპირ ვთქვათ მერკანტილურ მოსაზრებებს და უფრო მეტად პოლიტიკურ, ასე ვთქვათ, განვითარებაზე და დემოკრატიის განვითარებაზე იფიქრებს, შანსი კონსენსუსის უფრო მაღალი იქნება ამ შემთხვევაში. ანუ ჯანსაღი პოლიტიკური გადაწყვეტილების იმედი მე მაქვს და ჯანსაღი პოლიტიკური გადაწყვეტილება უზრუნველყოფს კონსენსუსს, როდესაც პირველ რიგში მოიგებს ქართული დემოკრატია, არა რომელიმე პოლიტიკური პარტია, არა რომელიმე სახელმწიფო ინსტიტუტი, არამედ ქართული დემოკრატია მთლიანობაში. მე მგონი ეს უნდა გავიაზროთ და არ უნდა ვიფიქროთ რაიმე, ასე ვთქვათ, ხელის გადაგრეხვის პოლიტიკაზე ამ შემთხვევაში. თქვენ გაუგზავნეთ ეს დოკუმენტი უმრავლესობას, ანუ პარლამენტში გააგზავნეთ და ვენეციის კომისიაში? კი ბატონო. და რას ელოდებით მაინც კითხავთ ბოლოს? უკვე როგორც ვენეციის კომისიაში კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რას ველოდები და რაც მანამდე აღვნიშნე, რომ ველოდები ამ შემთხვევაში საქმიან საუბარს, ველოდები ამ შემთხვევაში გამჭრიახობას პოლიტიკურს იმასთან დაკავშირებით, რომ თითოეული ჩვენგანი საფიქრალი არის ამ შემთხვევაში არა რომელიმე პარტიის წარმატება, არა რომელიმე პარტიის ხელში უფრო მეტი პულტი, არა რომელიმე პარტიის ხელში მიტაცებული ძალაუფლება არასწორი საარჩევნო სისტემის მეშვეობით, არამედ აქცენტის გაკეთებას და აქცენტირებას ქვეყნის დემოკრატიულ განვითარებაზე და ქვეყნის იმიჯის დემოკრატიული იმიჯის გადარჩენას. გასაგებია. დიდი მადლობა გიორგი აბაშიშვილს, პრეზიდენტის ადმინისტრაციის უფროს. ჩვენი სტუმარია ახლა სალომე ზურაბიშვილი, პარლამენტის წევრი, რომელმაც დღეს თქვა, რომ პრეზიდენტი პირდაპირ